ვიზიარებ ყველას მწუხარებას, თითქმის საქართველოს მწუხარებას, რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი დანაკლისი არის და თავისუფლად და თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს რაღაცა გარკვეული ეპოქა დაიხურა უწმინდესის გარდაცვალებით. უწმინდესი ყველაფერს ნიშნავდა, როგორც ყველა ქართველისთვის, ეს არის ჩვენი სულიერი მამა ყველასთვის. ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავდა კიდევ პატარა დეტალების დამატებით, მე რო ავხსნა. ერთი რომ ერთი შტოდან ვართ. ნათესაური, სისხლით ნათესაური კავშირი გვაქვს. და შემდეგ კიდე მის მიმართ ძალიან ისეთი წარმოდგენა მქონდა, რომ ის წარმოადგენდა ჩემს სამშობლოს ვეძახდი, მე უწმინდეს სამშობლოს, რადგან 99 წლიდან უკვე ვიმყოფები საზღვარგარეთ, სადაც მე დავრჩი გარკვეული მიზეზების გამო და ალბათ უფრო გააძლიერებული მქონდა ეს გრძნობა უწმინდესის მიმართ. 1986 წელს ჩემი სტუდენტობის პერიოდში გავიცანი უწმინდესი, რის შემდეგაც ჩვენი ურთიერთობა იყო აბსოლუტურად ძალიან ახლობლური. მოგეხსენებათ, რომ ძალიან დიდი ნიჭი აქვს საერთოდ ხელოვნების მიმართ ყველა დარგში. ხელოვნების ყველა დარგში ის ცდილობდა კიდეც, რომ განეხორციელებინა რაღაცა ნაწარმოები სხვადასხვა დარგში ეს ფერწერა იქნებოდა, რაღაცა კომპოზიცია, მუსიკალური კომპოზიციები და საერთოდ ხშირად ხვდებოდით ხოლმე ოპერაში და შემდეგ ალბათ გაიტაცა უბრალოდ ამ ჟანრმა და ამიტომ ავე მარიას ამიტომ ვუკავშირებ ავე მარია იყო ეს ერთადერთი პირველი და ბოლო ნაწარმოები რომელიც მე შევასრულე უწმინდესის და ეს ავე მარია რაღაც განსხვავებული არის საგალობელური ჟანრისგან უფრო უახლოვდება კლასიკურ მუსიკას ამას მე დაბეჭდებით ვიძახი. თავისი ფორმით გინდა თუ თვითონ თავისი თემატიკითაც თემატიკა სიტყვიერს არ ვიძახი, თვითონ მუსიკალურ თემატიკას ვიძახი. აღდგომის ფესტივალი, რომელიც მე გავხსენი რამდენიმე წლის წინ ოპერის თეატრში და რა თქმა უნდა, მე ყოველთვის აცნობებდი, რომ მე აქ ვარ და თუ მოიცლიდა და თუ მქონდა დრო, რომ მობრძანებულიყო და იმ დროს დამესწრო. ეს იყო ჩემი სოლო კონცერტი ამ ფესტივალის პირველი წელი. მანანა დავითაშვილი იყო სამხატვრო ხელმძღვანელი და დამფუძნებელი ამ ფესტივალის, რომელმაც ძალიან თხოვა მოგრძალებით, რომ თუ შეიძლებოდა რომ ჩამოსულიყავი. და როდესაც ეხებოდა უწმინდესის სახელს, რა თქმა უნდა, რომ მე იქ სიამოვნები და სიხარული და ბედნიერებით ჩამოვიდოდი და რომ დამესწრო, ესე იგი მე ცოტა ვღელავდი უწმინდესი, რომ ვიცოდი, რომ დარბაზში იყო და მისმენდა და პირველი ნაწარმოები შევასრულე ნორმას არია, ეს იყო მისთვის განსაკუთრებული არია. განსაკუთრებული ნაწარმოები, რომელიც რამოდენიმეჯერ აღნიშნა, რომ როგორც ვღეროდა მონსერატ კაბაიე, მსოფლიო ვარსკვლავი, რომ ისევ ვერავინ ვერ ასრულებს. ამიტომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობას გრძნობდი, რომ ვაი თუ, რა თქმა უნდა, მე მონსერატ კაბაიეს არ ვადრი თავს, მაგრამ უბრალოდ რაღაცნაირად რომ დავაკმაყოფილო მისი გემოვნება და მისი რაღაცა სურვილი. და ისწორედ მაგარიაზე მითხრა, რომ ცოტა ნერვიულობდიო მაგაზეო და ეს იყო ის შემთხვევა, რომელიც ახლა შემახსენეთ. გარდაუვალი იყო, რავი მარია არ შესრულებულიყო ამ დროს, იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი იმ ნაწარმოებთაგანი, რომელსაც ძალიან ირჩევდა ყოველთვის, როდესაც მათ საპატიო სტუმრები ჰყავდა უწმინდეს. ყოველთვის ასმენებდა ამ ავე მარიას და ამით ხვდებოდი, რომ ძალიან ამაყი იყო ამ ნაწარმოებით და ძალიან გულში ხვდებოდა ძალიან ესე სრულფასოვნება იყო აი ამ ნაწარმოებში მისი გადმოსახედიდან. და ამის გარეშე არ შეიძლებოდა ნამდვილად და მე ვიყავი უბედნიერესი, როდესაც
შემატყობინეს, რომ ასეთი მე უბრალოდ ეჭვმეპარებოდა, როგორ შეიძლება ეს გაკეთებულიყო დაკრძალვის დროს და ან კიდე პანაშვიდების დროს, ხო? როდესაც სამებაში ბრძანდებოდა. და აი ასე მართლა ულამაზესად გადაწყვიტა ორგანიზატორმა ბაკურ ბაკურაძე, ულამაზესად გამოვიდა ეს ყველაფერი, თითქოს მისი სული გავახარეთო, ესეთი განსხვავება იმაშია, რა თქმა უნდა, რომ როდესაც ცოცხალი იყო უწმინდესი და ვასრულებდა ავე მარიას, ეს იყო სხვა განწყობა არის. და აქ კიდე, რა თქმა უნდა, უდიდესი სევდა იყო. აი თითქოს ბოლო ნამღერი იყო ჩემი, აი ესეთი შეგრძნება მქონდა.